მოგესალმებით, მეგობრებო. სპენდრეკის მაღაზიაში ვარ, სურათ არის ჩვენ და ლეგენდარული ირაკლი ზირაკაშვილი და მინდა რომ გაინტერესებს უფრო სწორედ, როგორ მოემზადა კონკრეტულად ამ ტურნირისთვის ესეთი მოკლედ რო ვთქვა ოთხ ხაჩინსკის მერე ბარბუზაზე გამარჯვება არის ცოტა გასაკვირი და გასახარი, იმიტომ რომ ხალხს აღარ ეჯერა ირაკლი ზირაკაშვილის მაგრამ ზირაკაშვილმა ისეთი რაღაც გააკეთა მე უკვე დღეისდროებით ჯერა რომ ოთხ ხაჩინსკას თავისუფლად დაამარცხებს ირაკლი ზირაკაშვილი. კითხოთ უშუალოდ კონკრეტულად ამ შეჯიბრებაზე რა ხდებოდა, აბა? მოგესალმებით, რაც მოემზადე კარგად, კარგი ვარჯიშით, კარგი საბაბი დანამატებით. Ну, раши сурова, матроба трекс. Ну, შეცვალე. რაღაც, ну, ჩემი ასაკიდან გამომდინარე მქონდა რაღაც შეცდომები და ну, გამოცდილება მასწავლეთ და დიდი დამდეგებლები მასწავლია ყველაფერს. Да, ну, მქონდა რაღაც შეცდომები რა, პატარა შეცდომები, რაც გამოვასწორე. Აა, მეტი დრო დაუთმე მაგიდასთან ვარჯიშს და ну, ასე შემდეგ ბევრი რაღაცები, ну, შეცვალე, რაც პირველი მატჩის შემდეგ ასე ვთქვათ, დიდი შედეგი მოიცა რა, გამოცდილება და დიდი შედეგი მოიცა იმ გამოსწორებამ და ну, ნახეთ კიდევაც შეჯიბზე რამდენიმე. ხო, გასაკვირი იყო ფაქტობრივად ბარბოზა მაგიდასთან არიდგა და ზირაკაშვილი იყო მარტო ჩათვალით, იმიტომ რომ მე რაც ნახე თურქეთში ვიყავი მაშინ, მე რაც ნახე იქიდან, როგორი რაღაც ცენცი ხელები გავწი და ვთქვი რომ ეს ბიჭი ლეგენდაა და მომავალი ჩვენი სახე საქართველოსთან ხოლმე ლევანი არ იქნება, ახალგაზრდა სპორტსმენი იყოს ისეთი რომ რა ვიცი, გაგვაოცებს კიდე თავშედეგებით. აღარ ეჭერა ბევრს უკვე და ამ კომენტარებს რო გითხულობდი და მე შენ არ მეც უკვე მქონდა გაცნობა რა იმდენად მესოსაც ეშინა. იმდენად მქონდი და აი მახლა იმ განწყობე წავედი რომ აი მეთქი ღმერთო ანუ წაგების არ მქონია მაგრამ რომ წავაგო მეთქი ანუ აღარ წავედი რა უნდა გავაკეთო მეთქი. არა უშავს მე თურქეთში მეკითხარი შენ მომზადება რაღაც დონეზე მე არ მომწონს იმიტომ რომ ხედავდი ნუ უშუალოდ ეხა სწორად გამიგებს მე რა ვიცი ირაკლიც და ყველა ვინც მოისმენს ამ სპორტში ეფექტი მეთქმის რომ პროფესიონალი ვარ აა გამოსვლის დღეს უკვე რო შევხედე ირაკლის ნუ წყალი მეტი იყო ორგანიზში სიმბილი და აკლო რო თქვა ეხა კლავჭიდია და მოდი და არაფერი არ ჭირდება ეგრე არ არის ნუ ეს გამოსვლება რაღაც დონეზე მეც გავუზიარებ თვითონაც მიყვდა იმიტომ რომ ეხა ტოტხაჩინსკი არის პროფესიონალ სპორტსმენი, მაგრამ დააფიქსირა 100% მაგ შეჯიბრებაზე, ზირაკამ დააფიქსირა დაახლოებით 30%. ეს იყო ეს მარტო თემი რიგი პრობლემა. დანარჩენი ხა ჩვენ აქედა რომ წავედით, ხო, პატარა ისე მოყვები ამ ამბავს. აეროპორტში უკვე განიხილებოდა როგორ ირაკლი უეჭველი იგებს, მე სავარაუდო ვარ, რევაზი სავარაუდოა, მაგრამ ანუ როგორი რაღაც ამოხდა. ჩვენ ჩავედით მომზადებული, ირაკლის მეტი გათვლა ქონდა დუბაისთვის, ეხა ფინანსური ამ მოვიწარე დუბაიში მე ციფრია, რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, ეს სპორტია ირაკლი, მეც მომივიდა, მსგავსი რაღაცა, ნუ ეს არის გასაკვირი. აი მაგალითად, გასპანინთან დამემართა მსგავსი სიტუაცია და მე მაგას საერთოდ დავთვლი რაღაც მინუსად. ახალგაზრდა ბიჭია და მომავალიც შეხელში. ეხლა მომავალ გეგმაზე მივაბარაკეთ თურქეთის ჩემპიონატზე. ო თურქეთის ჩემპიონატზე 6 აგვისტოს ხვდები ერთ-ერთ ნუ საკმაოდ ლეგენდა ბლაჟდელია, კრასნოდარის კონსტანტინოვი. 6 აგვისტოს. ეხლა ისე ამიყვა რამდენიმე შეჯიბრი, ერთი თვე წინა შეჯიბრზეც ერთი თვე და ერთი პირო მქონდა დრო. ეხლა დუბაის მატჩიდან თურქეთამდე ერთი თვე და ერთი თვე და ერთი გრამატი და მე ნუ ნოემბერამდე უკვე ერთი ორი თვე ორი თვე მოკლედ ეხა წუწუ ზარა ვარ არა არა მე დავთანხმდი მაგრამ ყველაფერს მე დავთანხმდი ამ სეზონს მე მეოთხე ტურნირი გამომდის ახალგაზრდა კაცო უნდა გავა არა არა მაგას არა დეკემბრამდე სულ ტურნირები მეხება მაგის ის არ მაგას ნუ არ შეუწყვეტა რა თქმა უნდა აა მოემზადები ისე როგორც ოთხ ხაჩინსკის მერე გავაგრძელე მომზადება ზუსტად ისე მოემზადები ну თუ კიდე რამე არ გამოასწორე და უკეთესობის არ წავ უკეთესობის კი არ წავყან და აუ ვეცდები რომ მაქსიმალური შედეგი დავდო ეცდები არა პროგნოზი ხალხს აინტერესებს პროგნოზი უცებ დუბაი უნდა გავიმეორო მე ჩემი გადმოსახედი და მე ვფიქრობ რომ უეჭველი ირაკლი ისე ჩემპიონია აა რატო? იმიტომ რომ ეს ადამიანი, როგორც ეს სპორტსმენი იზრდება დღითი დღე ისე ძალიან ბევრს, რა ვიცი, გვიგვირს, იმიტომ რომ ეს ასაკი ჩვენს გამოგვივლია და აა რა ვიცი, კრასიმირ კონსტანტინოვი რა თქმა უნდა ლეგენდაა, მაგრამ მაინც ჩვენი ასაკის არის და შენ ახალი თაობა ხარ და ჩემი აზრით იმის მომატებული, ეხა რომ ვთქვათ, 40 დღეში მაგი როგორც მომიმატებს და შენ როგორც მომიმატებს, სხვაობა ძალიან დიდია ირაკლი და ჩვენ თქვენთანა ვართ, ნუ დრეკი ვერ შეგიძლიათ ძალიან დიდი მაგალითი. დანარჩენი შეიძლება დამოკიდებული როგორც
უშუალოდ ტრეკის ფირმას. Моглет, ჩვენ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და ჩვენ პირადად მეც გამოდიოდი მაგ ტურნირზე ტრეკის ერთ-ერთი ლიდერი ვარ. ვისხვდები გენად, ვისხვდები მაგ ტურნირზე. კადორეტი არა ერთი რა. ოი, ერთი ყოფილი. აჯერ მომზადოს კადორეტი. გემშვიდობებით.